Ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით ჩვენ გადაცემის შემდეგი ეპიზოდიდან, სადაც ჩვენ განვიხილავთ ხოლმე ყველაზე სოციალურ თემებს საქართველოში, რა აწუხებს ხალხს, რაზე შფოთავენ და ასე შემდეგ. და იმედს ვიტოვებთ ხოლმე, რომ არაფერი გამოსწორდება და ყველაფერი ესე გაგრძელდება, რადგან მე სასაუბრო თემები მქონდეს. ეხლაც არ გვიცრუვდება იმედები, დღეს არაჩვეულებრივი კანფეტივით სიახლეები გვაქვს და მე მინდა დავიწყო სკოლის ფორმებთან დაკავშირებული ინიციატივით, რომელიც განათლების სამინისტრომ წარმოგვიდგინა, რომ პირველიდან მე-6 კლასამდე ბავშვებს უნდა ეცვათ ერთნაირი ფორმები სკოლაში. ამაზე რა თქმა უნდა, რამოდენიმე მშობელი აღშფოთდა და ამაზეც გადავალთ. მოდი ჯერ წავიკითხოთ განათლების მინისტრი გივი მიქანაძის განცხადება. მინდა სრული პასუხისმგებლობით თქვა, რომ თითოეულ ოჯახს შვილის ჩაცმულობა ფორმით რამდენჯერმე იაფი დაუჯდება, ვიდრე ეს უჯდებოდა მაშინ, როდესაც სასკოლო ფორმა არ არსებობდა. ფორმის შემოღება მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ესთეტიკურობაც იყოს, გარკვეულ წესებს დამორჩილებაც იყოს სკოლის ასაკიდანვე და რაც მთავარია იმ თანასწორობის უზრუნველყოფა, რომელიც ჩაცმულობის კომპონენტიდან გამომდინარე გარკვეულ წინააღმდეგობებსა და პრობლემებს იწვევს დღეს სკოლაში. ეს ყველაფერი ემსახურება ამ კეთილ მიზნებს. მოკლედ განათლების მინისტრმა თანასწორობა რო იყოს, რა ყველა ბავშვს ერთნაირად ეცვასო და ვიღაცა არ იჩაგრებოდესო. ამას ვეთანხმებით? არა, რა თქმა უნდა. ჩემი აზრით, ბავშვებმა თავისთ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება, რას ჩაიცვამენ სკოლაში. იმიტომ რომ მაგალითად 30 ბავშვიანი კლასია, ხო? 20 ბავშვს აცვია მაგალითად პერანგი, შარვალი, ფეხსაცმელი ტუფლები. 9 ბავშვს აცვია სპორტულები, ბოტასები ან სპორტული კედები და 1 ბავშვია, რომელსაც აცვია ადიდასის ზოლიანი შარვალი, ზემოდან ესეთი პერანგი და ქვემოთ ტუფლები. ეს მარტივს ხდის თავიდანვე გამორჩევას და ბავშვების სეგრეგაციას, სხვათა შორის რისი მომხრეც ჩვენი გადაცემა არის, რომ არ შეერიონ ესეთი ბავშვები სოციუმს, რომ თუ ტუფლებზე იცვამ სპორტულებს, უნდა გაირიყო. და ამას არ ვიძახი გაჭირვების გამო თუ იცვამ ეგრე, რადგან გაჭირვებულ ბავშვებს ისედაც უფასოდ დაურიგებენ ფორმებს, ასე რომ ეს არ მიიღება. ანუ თუ შეძლებული ოჯახის შვილი ხარ და მაინც ტუფლებს იცვამ სპორტულებზე, მშობლებს უნდა შეგვეძლოს, რომ იმ მშობელთა კრებაზე რომ მოვალთ, გადავხედოთ ბავშვებს და უთხრათ ჩვენ შვილს ჩუმად, რომ შვილო, იმას არ გაეკარო. მე რო ბავშვი ვიყავი, სადღაც ალბათ მე-5 კლასში ვიქნებოდი ან მე-6-ში, როდესაც დირექტორი შემოვიდა კლასში, აყენა ერთი გოგო, ნინა, რა ვიცი. ნინაო ადექიო, სახელი შევცვალე სხვა შვილს, ისე სალომე ერქვა. ნინაო ადექიო, შვილო, აბა გამოიყვანა დაფასთან დირექტორი შემოდის შუა გაკვეთილზე, ყველა დაშინებულები ვართ. გამოიყვანა ეს სალომე, ნინა. მოდიო, გამოდიო აქო და გოგოს აცვია როგორ იცით, ჩაჩაჩული, უბე აქვს, ნიკა გვარამიას რო ეცვა იქ მუხლებამდე რა უბე. ზემოდანაც რაღაცა დახეული მაისური აცვია, ოღონდ მოდის გამოდახეული, თორე გაჭირვების გამოდახეული არა და შენო შვილო, მშობლები ყავსო. ივან კიო. მერე ესეო როგორ გიშვებენო ბიჭო, ბომჟო და რაღაცეები ეძახა. მე იმ გოგომ თავი მოიკლა, მაგრამ ხუმრობ, არ მოუკლავს თავი, უბრალოდ ეს მართლა მოხდა, რომ დირექტორმა გამოიყვანა მთელი კლასის წინ გოგო და ბომჟი და მათხოვარი ეძახა. ეხლა შენ მშობლებს დავიბარებ, რომ ესე აღარ ჩაგაცვანო და რაღაცეები. თუმცა მე იმედს ვინარჩუნებ, რომ ბავშვები, რომლებიც გასარიყები არიან სოციუმისგან, მაინც მოახერხებენ ამ ფორმების ისე ჩაცმას, მაგალითად თუ ჰალსტუხები იქნება რაღაც შუბლზე წაიკრავენ რემბოსავითან, ესე წელზე და დანებს ჩაილაგებენ ან რაღაცებს და იმედი მაქვს, რომ მაინც მოახერხებენ საკუთარი თავის გამოყოფას ჯანმრთელი ბავშვებისგან და მაინც მიგვახვედრებენ მშობლებს, რომ აუკრძალოთ ამ ბავშვებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ ესე ნამდვილად დამაბნეველია. კარგი, მოკლედ შემდეგი პრობლემა რა გაჟღერდა ამ თემასთან დაკავშირებით, რომ არ გვაქვსო მაგის საშუალებაო მშობლებმა თქვეს, რომ სად გვაქვსო მაგის საშუალებაო, რომ ეხლა ბავშვებს ფორმები ვიყიდოთო. განათლების მინისტრმა განაცხადა, რომ კითხვაზე რა დაჯდება ერთი მოსწავლის ფორმა, გაბისონიამ უპასუხა. ალბათ ერთ ასეულ ლართან დაახლოებული რიცხვი იქნება. 100 ლარამდე იქნებაო ფორმაო. რა თქმა უნდა, ალბათ ერთი ორი ფორმა ხო მაინც უნდა შეუძინო. მოკლედ 200 ლარი ჩავთვალოთ. ხალხმა მაგის
არა, ჩემი აზრით განმოდება აუცილებლად უნდა იყოს, იმიტომ რომ ხა მესმის რომ 200 ლარი შეიძლება ეგრევე არ გქონდეს, ხო? მესმის რომ გაჭირებული ოჯახები არსებობენ. და განმოდება უეჭველი უნდა იყოს, რომ ხალხს მოუწიოს, ну სადღაც, რა ვიცი, 20 ლარის გადახდა თვეში რა. და მერე თუ კიდე პრეტენზიას გამოთქვა მშობლები, რომ თვეში 20 ლარიც არ გვაქვსო, მაშინ მეგობრებო, ბავშვის განათლებას კი არა, სამსახურს მიხედეთ, რა, ცხოვრებას მიხედეთ. თვეში 15 ლარი არ გვაქვს ჩვენ, გვიჭირს. თვეში თუ 15 ლარიც არ გაქვთ, მაშინ სოციალურად დაუცველები ხართ და უფასოდ გეკუთვნით, ხო? ფორმები. ანუ რა პრეტენზიაა ამასთან დაკავშირებით ვერ ხვდები. ხო, ზოგმა მშობელმა იმის საპასუხოდ რომ მინისტრმა განაცხადა რომ ხალხო ხო ისედაც ყიდულობდითო ტანსაცმელსო თქვენ შვილებსო და ეხა უფრო იაფი დაგიждდება თუ ამ ფორმის ყიდვაო ვიდრე უბრალოდ მაღაზიებში უყიდოთო რა და ზოგმა მშობელმა იქნება მე არ უყიდულობდიო. ხო, ისა გყავთ ძველი ბერძენი ფილოსოფოსები გყავთ გახდილები დადიან და აზროვნებენ ღვინოს სვამენ და ყურძენს მიირთმევენ თუ რა შვილები გყავთ რომლებსაც არ ყიდულობდით მთელი წლის მანძილზე ტანსაცმელს. სპარტელები გყავთ. კარგით, გადავიდეთ შემდეგ თემაზე, რომელიც გვახლავს ბიძინა ივანიშვილმა აბას თუმნის თავზე ცა დაკეტა. მოკლედ ბიძინამ გადაგვიკეტა ცა, მალე იმედია წვიმას საკრძალავს ქარსაც, რომ ხალხმა სულ მზეში ვიცხოვროთ. დიდი მადლობა ბატონ ბიძინას. არა, მოდი განვიხილოთ ეს სიახლე. ბიძინა ივანიშვილმა აბას თუმნის თავზე ცა დაკეტა. ამას წერს მთავარი არხი. ოღონდ შემდეგი წინადადება მინდა დაიმახსოვროთ სულ ერთი 30 წამის მანძილზე. ამის შესახებ რადიო თავისუფლება წყაროებზე დაყრდნობით წერს. კი ბატონო. შემდეგი მინდა გაჩვენოთ ფორმულას მიერ გამოქვეყნებული სტატია. ძალას შედის ოცნების მთავრობის გადაწყვეტილება, რომელიც ქვეყნის საჰაერო სივრცის წესებს ცვლის და აბას თუმნის თავზე გარკვეულ ზონებში ფრენებს ზღუდავს. რადიო თავისუფლების ჟურნალისტური გამოძიებით დგინდება, რომ შეზღუდვები აბას თუმნის ცაზე შესაძლოა ასტროკლიმატზე მეტად აბას თუმნის კლიმატით ივანიშვილის დაინტერესებას უკავშირდება. ანუ ორივე ოპოზიციური არხი აქვეყნებს სრული პასუხისმგებლობით ამ სიახლეს, ოღონდ ორივე აბრალებს რადიო თავისუფლებას. ანუ თავარ არხს რო ეკითხები, რომ აი, საიდან არ ყვევ, რომ ბიძინამ გადაწყვიტა ეს თავისი კომფორტის გამო და არა ობსერვატორიის გამო მოხდა ეს. რადიო თავისუფლებამ მითხრა. მერე მიდიხარ რადიო თავისუფლებასთან, რადიო თავისუფლებას ეკითხები, რომ საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია, რომელსაც ყველა ოპოზიციური არხი აჟღერებს? წყაროებიდან. ასე რომ, მოდით გადავხედოთ რადიო თავისუფლების წყაროებს, ხომ? იქნება მართლა ისეთი წყაროები ყავთ, რომ ღირს მათთვის დაჯერება და მართლა გაზიარება ამ სიახლეების. მოდით მოვძებნოთ. აბას თუმნის თავზე ცა იკეტება ობსერვატორიისთვის თუ ივანიშვილისთვის. აი, ჯერ მინდა გაჩვენოთ რა ამხელა სტატია. აი ამხელა სტატიაა და ნუ რა თქმა უნდა ახლა ამ სტატიაში იქნება მითითებული ის წყარო, ხომ? ვიზე დაყრდნობითაც 100%-ით მტკიცებით ფორმაში იძახიან, რომ ივანიშვილის კომფორტის გამო დაიხურა. რა თქმა უნდა იქნება, ხო? კი. ცნებით, არაფერი იქნება. და მე მინდა წავიკითხოთ ნელ-ნელა, მოკლედ ხა სრულად არ წაგიკითხავთ, მაგრამ ნელ-ნელა მივყვეთ ამ სტატიას. სახელმწიფო უწყებები საქართველოს საავიაციო სივრცის ნაწილის ჩაკეტვას იმით ამართლებენ, არა, გასამართლებელი არაფერი ჭირთ. ხსნიან, რომ აბას თუმნის ასტროფიზიკურ ობსერვატორიას გამჭვირვალე ცა სჭირდება. ასეა თუ არა ეს? ობსერვატორიის დირექტორი ამბობს, რომ კი. ობსერვატორიის დირექტორი იძახის, რომ კი, ხალხო, სიმართლეა. მაგრამ რადიო თავისუფლების წყაროები საავიაციო ინდუსტრიიდან და სახელმწიფო მარეგულირებელი ორგანოებიდან ირწმუნებიან, რომ აბას თუმნის ცის ჩაკეტვა ბიძინა ივანიშვილის ახირება უფროა. კი ბატონო, გავაგრძელოთ და ალბათ შეგხვდება ხო ის წყაროები, ხა რომლებიც ამტკიცებენ და რომლებსაც, ნუ რა თქმა უნდა, საბუთებიც ექნებათ ამის. სიცრუე, არ იქნება არაფერი. რამდენიმე დღეში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ივანიშვილის სურვილით აბას თუმნის ცაზე თვითმფრინავების მიმოსვლა იკრძალებოდა. აი ხა გადავდივართ წყაროებზე, ხო ალბათ? არა. ეს ინფორმაცია სახელმწიფო უწყებებმა თავდაპირველად დამალეს. თუმცა
ეხლა რა გონიათ, რომ თავდაპირველად დამალეს, მაგრამ შემდეგ გამოირკვა, ხო? არა. თუმცა, რამდენიმე დღეში 17 ოქტომბერს ეკონომიკის მაშინდელმა მინისტრმა ნათია თურნავამ ჟურნალისტებს დაუდასტურა, რომ ბიძინას გამოგადაკეტეს? არა. რომ აბასთუმნის თავზე ცას ობსერვატორიის თხოვნით დროებით რამდენიმე თვით კეტავდნენ. ოფიციალური განმარტებით, თვითმფრინავები მეცნიერებს ხელს უშლიდა დაკვირვებაში. კარგით, გავაგრძელოთ. თუმცა, საქ-აერონავიგაციის დოკუმენტაციის მიხედვით, ამ აკრძალვას ერთი საინტერესო გამონაკლისი აქვს. ოჰოჰო. დაშვებულია ფრენა ტერიტორიაზე მოფრენილი ან ტერიტორიიდან გაფრენილი ხომალდებისთვის. ანუ ვერტმფრენებისთვის, რომლებიც ეშვებიან იქ, იმიტომ რომ თვითმფრინავო გზა არ არსებობს, ხო? ანუ ეს დათქმა ფრენის უფლებას აძლევს მხოლოდ ისეთ საფრენ აპარატებს, რომლებიც უშუალოდ აბასთუმანში უნდა დაეშვან, ან აბასთუმიდან აფრინდნენ. ვერტმფრენებს შეუძლიათ აბასთუმანში ჩაფრინდნენ ან წავიდნენ. და ამაზე ოპოზიცია რას იძახის, რომ ბიძინამო თავისთვის გაიკეთაო, რომ მარტო მაგას ყავსო ვერტმფრენიო. დიახ, მეგობრებო, რადგან ვერტმფრენი ძვირია. მეც რომ ყავდეს, მეც შემიძლია ჩაფრენა, ან ხვდებით? თქვენ შეგიძლიათ ჩაფრენა ვერტმფრენი თუ გყავთ. მარტო ბიძინას ყავს, მარტო ბიძინა იფრენს. ბიძინას და ვიღაცა გუკას ეყოლება, ბიძინა და გუკა იფრენენ. ხვდებით? რადგან ვერტმფრენი დაფრინავს ახლოს და არ გამოყოფს იმ გამონაბოლქვს თუ იმ თეთრ კვალს არ ტოვებს ვერტმფრენი. ვაგრძელებთ კიდევ კითხვას, ვეძებთ აი ამ წყაროებს. დავით დუალი, ეხლა გვაცნობენ ერთ პერსონაჟს. დავით დუალი, ჯეოასტროს დამფუძნებელი, მოყვარული ასტროფოტოგრაფი. მოყვარული ასტროფოტოგრაფი. ეს ყავთ წყარო, მოდით ნახოთ აბა. გადასარავი იქნება წამოწმენდელი იყოს, არაფერმა არ იფრინოს. მაგრამ დღევანდელ რეალობაში ეს არის პრაქტიკულად შეუძლებელი. არ არის დავით შეუძლებელი, აჰა, შეძლო მთავრობამ. всё, გილოცავ. მოყვარული ასტროფოტოგრაფი ხარ, წადი აბასთუმანში გადაიღე ფოტოები. გილოცავ, არ ყოფილა შეუძლებელი. მაგრამ დღევანდელ რეალობაში ეს არის პრაქტიკულად შეუძლებელი. მთელ მსოფლიოში ასტროფიზიკოსები წუწუნებენ ამ თემაზე, განსაკუთრებით სატელიტებზეა საუბარი. სატელიტებს ვერ გადაუკეტავთ გზას, მაგრამ თვითმფრინავებს გადაუკეტეთ. წადი დავით, გადაიღე ძმაო შენი სამოყვარულო ფოტოები. რადიო თავისუფლებამ პარტია ქართული ოცნების პრესსამსახურს მიმართა კითხვით, უკავშირდება თუ არა აბასთუმნის ცის ჩაკეტვა პარტიის საპატიო თავმჯდომარის ინტერესებს აბასთუმანში. პასუხი არც ამ შეკითხვაზე არ მიგვიღია. ანუ გაუგზავნეს, რომ ეს ცაო ხო ივანიშვილმა ჩაკეტაო. პრესსამსახურმა არ უპასუხა და დაწერე რომ კი. უეჭველი ეგრეა, უეჭველი ივანიშვილმა გადაკეტა თავისი კომფორტისთვის. ვინ გითხრათ? რადიო თავისუფლებამ, რადიო თავისუფლებას მომეთხრა. არავინ, მაგრამ ირწმუნება. ყველა სიახლე ესეთია. მხოლოდ ამაზე კი არ არის, მხოლოდ ცის ჩაკეტვაზე კი არ არის. ყველა სიახლე არის აბსოლუტურად ესეთი. რამოდენიმე გადაცემის წინ ხო გავიღადავე, რომ ნიკა გვარამია ზის თქო და იფიქრებს რაღაცა სიახლეებს და ამბებს თქო და აი ნიკა გვარამია არ იფიქრებს, მოგატყუეთ ეგ, რადიო თავისუფლება იფიქრებს. და მე მთავარი არხი და ისინი იმაზე დაყრდნობით. ის ვის ეყრდნობა? წყაროს. რომელ წყაროს? თიანეთის პატარა წყაროს. არანაირი წყარო არ არსებობს. არაფერი არ არსებობს. ამ და სხვა გამოგონილი სიახლეებით დაგიბრუნდებით ხოლმე შემდეგ გადაცემებში. გოცნით მიყვარხართ.